ხარაბაძე, ჩაწოდება შეიძლება დარტყმა და ანგარიში გაიხსნა. ამ შეხვედრაში შენგელია გატანილი გოლის ავტორი. ძალიან კარგების შემდეგ აი ხედავთ ამ ეპიზოდში შენგელიას ძალიან ძლიერი დარტყმა და იქ მე მგონი ძილსაც შეეხო ბურთი. თუმცა ნახოთ განმეორებით. ბევრნი არიან დინამოელები და კარგი შეტევის წარმართვა შეიძლება ხოლმე ამ ეპიზოდში. მარჯვენა ფრთიდან კიდევ ერთი იერიში, ცრუ მოძრაობა, ივანიშვილი შეიძლება დარტყმა და 2-0. ანგარიში გახდა 2-0, შენგელი ამჯერად საგოლე პასის ავტორი გახდა გიორგი ივანიშვილი, აქ უკვე ძალიან არავინ არ ეთამაშებოდა ივანიშვილს და ასეთ სიტუაციაში რა თქმა უნდა მისთვის ადვილი იყო გატანა. წესის გარღვევა. ცი რამდენად იყო აქ პენალტი, მაგრამ საჭმა დანიშნა თოთაძის გამორბენი, ძლიერი დარტყმა და 3-0. 0-3 უფრო სწორად დინამო თბილისი. მარცხენა ფრთაზე ზივზივაძე კიდევ ერთი სახიფათო იერიშის დარტყმა და 4-0. ზივზივაძე კიდევ ერთი გატანილი გოლის ავტორი. აქ უკვე ყველაფერი ნათელი, აქ უკვე ყველაფერი გადაწყვეტილია. ნახეთ პენალტი და ამას მოყვა ზივზივაძეს გოლი. ეს ყველაფერი გურიას კარში ბუთიკადი გაიტანა გუდუ ზივზივაძე. ამ სამ შეხვედრაში აქ კიდევ ერთი შეცდომა ზივზივაძე 1-1-ზეა, მეკარე მოატყუა და ეს უკვე 5-0-ია. ზივზივაძეს დუბლი. მე განმეორებთ ახლა აქ ალბათ თავიდან უნდა გვენახა ეს ეპიზოდი, როდესაც შეცდომა დაუშვა აქ მანჩხუთელთა ცენტრალურმა მცველმა.